ცეთეს მოსახლეობის სტაციონალური მკურნალობის პროგრამა ხარჯი 15600 ლარი და გასაზრდოს 260000 ლარი. გაიზარდოს ქალაქის მუნიციპალიტეტის მერიის ხარჯები, ოფისის ხარჯები 200 ლარი, სხვა ხარჯები 300 ლარი. სხვა დანარჩენი საქონელი და მომსახურება 63000 ლარი. ამ 63000-ში 33000 ლარი არის გრანტის მიღებული თანხა, რომელიც ავსახეთ მერიის ხარჯებში და 30000, რომელიც არის დარჩენილი, როგორც იცით, საკრებულოც მიიღო განკარგულება და მოხდა შეთანხმება, შეიქმნა აიტი სამეგრელო ზემო სვანეთის ტურიზმის მართვის ცენტრი, ზუგდიდის მართვის, მესტიის, სენაკის, ჩხოროწყუ, წავეწყვილ, ფოთის მუნიციპალიტეტი და 30000 ლარი არის. 30000 ლარი რაშია დაწერილი დანარჩენ, რომელიც მერიის ხარჯებში ემატება, თვითონ კონკრეტულად რაში ემატება? სხვა ხარჯებში ემატება მერიის 30000 ლარი. რაც გადავრიცხავთ მანდ შემდეგ და ჩავრიცხავთ მაინც. სხვა ხარჯებში ემატება, ნახე რა სხვა ხარჯებში. აი სხვა ხარჯებში. მე სხვა რაფერი არ დაგემატებ. კონკრეტულად რაზე არის გაწერილი ეს თან? 33000 რა უნდა შეისყიდოთ? 33000 მაგრამ ზნობრიობა იქნება სავარაუდოდ აპარატურების შესყიდვით. ეს არის საერთაშორისო აი ამ ევროკავშირის მიერ მიღებული გრანტიდან პირველი ნაწილი, რომელიც განაწილებულია, იცით, 3 წელიწადზე და მოხდება ეტაპეტა პასახვა ამ ყველაფრის ადგილობრივ ბიუჯეტში. რადგანაც გრანტი მიიღო, როგორც ფოთმა, ისე აბაშამ, ამ შემთხვევაში აი ამ პროექტით, რომლის პრეზენტაციაც ამ დარბაზში შედგა და თქვი დეტალურად, იქ ახსნილი იყო, რომ პირველ ნაწილს ვიღებთ აი ამ თვეში, რომელიც უნდა მოხმარდეს სწორედაც მერიის გავლით ტექნიკურ აღჭურვას, მათ შორის აი ამ დარბაზის. 15000 ლარი მოვაქვს და ერთი თვე არ არის დამთავრებული. აი ახლა მივიდეთ დეკემბრის ბოლოს. როდესაც ვაკეთებთ ისე ცვლილებას, ხელახალ ცვლილებას, კაცინოს კიდევ იყო საუბარი, რომ კირიქით უნდა მოემატოს არყოფნის თანხა. ვამატებთ, ვაკლებთ ამ თანხას მერიის ხარჯზე, ანუ მერიის ხარჯზე გაიზარდოს. არ ვიცით, რაზე იზრდება მერიის ხარჯი. 15000 აკრეფტაციონარ და ვაკლებთ და ვამატებთ იმას, რომ მოვლენდეს შეუჯახასენებულებო იმას, გაკვია, მაგრამ მერიის ხარჯი და არ მოგეკიდა ამიგი, ხარლებო და ამიგი პასუხი. რა პასუხი არა გაქვს? პასუხი გა არა გაქვს? რა პასუხი და რაიქში რამაც რა პასუხი შე შენის პეროდან გაქვს? თორე მერიის ხარჯი რა პეროდან გაქვს? მე მალაპარაკი ერთი წამი ჯერ ერთი ნუმრე ორ სხვადასხვა თემას. რატომ წელს შარშან დეკემბერში მივიღეთ? ხო ეს უკვე ჩვენ საკნებულ მივიღეთ. შარშან დეკემბერში ეს ცვლილებები პირველივე ხდომაზე იქნებოდა, იმიტომ რომ რა ხუთშვილიანია, ხუთი და მეჩვილიან დახმარებები ისე შარშან და პროგრა მე შეგულად გეკითხები. თანხა ესე გქონდა შე? სარგია რომ ხუთი და მეჩვილიანებს დაუმატეთ თანხა. ის 15 სარგია რომ დაუმატე მეჩვილიანებს თანხა. დაუბრუნდება 20 და სარგია რომ დაუმატე მეჩვილიანებს თანხა. გეუბნები, მაგრამ შე გქონდა რეზერვი თანხი? შე თანხა ამაზე გქონდა საუბარი. მე თუ არ მომიაგებია და შე ოჯახაშენებულო კიდევ დაგემატებია ზემოთ თანხა რა უკლებდი? რა ხარჯია რეგიონალ კი 2.863.900 ლარი და დაგვრჩა ადგილობრივი თანხიდან 1.313.900 ლარი. ამას დაემატა 33000 ლარი, რომელიც გრანტების სახით მივიდა და დაემატა გამართარებით. დაემატა 1.727.500 ლარი, რომელიც 2019 წლის ახალი რეგიონალ ფონდებიდან მივიღეთ თანხა. აი ეს რეგიონალური ფონდებიდან მიღებული თანხა, წელს მიღებული თანხა არის, რომელიც ცენტრალურმა ხელისუფლებამ მოუწოდა ჩვენ. ნუ ეს არის შარშანდელი 2018 წლის აღშესრულებული ტენდერები და გადმოსული თანხები. ბატონობათა 1.727.500 არის წელს მიღებული თანხები და დაგიმარტავთ რა თანხები არის ეხა თანხობრივი 1.300.000 ლარი. გეტყვით 1.300.000 ზნობრიობასაც თუ დამასხით გაჭირდება. 1.727.500 ლარი, რომელიც გამოიყო 2019 წლის 14 იანვარს და მათი მიზნობრიობა არის ბინადრჩენებლობის ხარჯები 700.000 ლარი, კეთილმოწყობის ღონისძიების ხარჯები 800.000 ლარი და სკოლამდელი სარდელო დაწესებულების რეაბილიტაცია 227.500 ლარი. თუ სამ თანხამ სამივე თანხას გაერთიანებ, მიიღებთ 1.727.500 ლარი. მერმე ჩამოაგზავნა ცვლილება, რომელიც უშუალოდ ეხება მნიშვნელოვან საქმეს. ეს არის მოსახლეობის სტაციონალური მკურნალობის ბუხს მოაკლოთ 15600 ლარი, 63500 ლარი დაიმატა მერიის ხარჯებში. რაც მე ვიკითხე, რას ემატებოდა უშუალოდ კონკრეტულად ეს თანხები, რაც მე პასუხი ვერ მივიღე, თვითონაც არ იციან რა ზემატებით თანხებს.